გამარჯობა, ეს სტუდია ვაშინგტონი ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი ვაშინგტონიდან ქართლოს შარაშენძე მუშაობს. ამერიკული კომპანია COVID-19-ის ვაქცინის წარმატებაზე საუბრობს. რუსეთი კი შიდა მღელვარების ფონზე ვაქცინის შემადგენლობის დასადგენად ამერიკულ და ევროპულ კომპანიებზე ჰაკერულ თავდასხმებს ახორციელებს. დეტალებს სტუდია ვაშინგტონიდან შეიტყობთ. მაში როცა ამერიკაში ინფიცირებულთა რაოდენობა დრამატულად იზრდება და 3 მილიონს ბევრად აჭარბებს, ზოგიერთ შტატში პირბადის გამოყენება კვლავ სავალდებულო რჩება. სპეციალისტები და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები მოქალაქეებს ნიღბის ტარებისკენ მოუწოდებენ. დარგის სპეციალისტები ფიქრობენ, რომ პირბადის ტარება მინიმალური აუცილებლობაა, რაც ვირუსისგან თავის დასაცავად უნდა გავაკეთოთ. ამ მოწოდებას იზიარებენ ბიზნესის წარმომადგენლები, ამერიკული კომპანიების ნაწილის ბიზნეს დაწესებულებებში, სავაჭრო ობიექტებში მომხმარებლებს ნიღბის გარეშე შესვლა ეკრძალებათ. ინფიცირებულთა განსაკუთრებული ზრდა იმ შტატებში შეინიშნება, სადაც დახურულ სივრცეში პირბადის ტარება სავალდებულო არ არის. COVID-19-ით ამერიკაში ამ დროისთვის 140 000-მდე ადამიანია გარდაცვლილი. ერთ-ერთი პირველი ვაქცინა, რომელიც ამერიკაში ადამიანზე პანდემიის დასაწყისში 16 მარტს გამოიცადა, ჯერჯერობით საიმედო შედეგებს აჩვენებს. ამერიკულ კომპანია მოდერნაში აცხადებენ, რომ ვაქცინის ადამიანზე გამოცდის ორი ეტაპი წარმატებით დასრულდა. კომპანიის ინფორმაციით, ვაქცინის გამოცდაში 45 ადამიანი მონაწილეობდა. თითოეული მათგანი შემთხვევაში ორგანიზმა კორონავირუსის ანტისხეულების გამომუშავება შეძლო. დაკვირვება აჩვენებს, რომ გამომუშავებულ ანტისხეულთა რაოდენობა ვაქცინის დოზის პირდაპირ პროპორციულია. ვაქცინის გამოცდის მესამე დასკვნითი ეტაპი 27 ივლისს დაიწყება და 3 თვეს გასტანს. ამჯერად აცრას 30 000 ადამიანს გაუკეთებენ. სწორედ ამ ეტაპის დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი, შეძლებს თუ არა ვაქცინა ინფიცირების პრევენციას. რუსულ სადაზვერვო სამსახურებთან ასოცირებული ჰაკერთა ჯგუფი COVID-19-ის ვაქცინაზე მომუშავე ორგანიზაციებიდან ვაქცინის შესახებ ინფორმაციის მოპარვას ცდილობს. ამის შესახებ განცხადება უკვე გაავრცელეს დიდი ბრიტანეთისა და კანადის მთავრობებმა. ჩვენ გმობთ რუსეთის თავდასხმას. ეს ორგანიზაციები სასიცოცხლო მნიშვნელობის საქმეს აკეთებენ და ცდილობენ შექმნან ვაქცინა, რომელიც COVID-19-ის პანდემიის წინააღმდეგ საბრძოლველად მნიშვნელოვანი იქნება, ამბობს ბრიტანეთის კიბერ უსაფრთხოების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი. მოსკოვში ვლადიმირ პუტინის კიდევ 36 წლით ქვეყნის მართვის შესაძლებლობას აპროტესტებენ. არა სამუდამო პუტინს, ამ მოწოდებით ასობით დემონსტრანტი მოსკოვის ქუჩებში ტრანსპარანტებით გამოვიდა და ვლადიმირ პუტინის ხელისუფლებიდან წასვლა მოითხოვა. მოსკოველთა ნაწილი ქვეყანაში მიღებულ საკონსტიტუციო ცვლილებებს აპროტესტებს. აქცია არც თუ ისე ხალხმრავალი იყო, თუმცა სამართალდამცავებმა 150-მდე დემონსტრანტი დააკავეს. ადგილობრივი მედიის ცნობით დაკავებულებს შორის არიან პოლიტიკოსები და ჟურნალისტები. 1 ივლისს ჩატარებულ პლებისციტზე საკონსტიტუციო ცვლილებების განხორციელებას ამომრჩეველთა 77%-მა დაუჭირა მხარი. ცვლილებები ვლადიმირ პუტინს ქვეყნის 2026 წლამდე მართვის იურიდიულ საფუძველს უქმნის. არსებობენ ადამიანები, ვინც ფიქრობს, რომ ჩვენი დროის დედამიწელები მარსზე ცხოვრება შეძლებენ. იქნება საზოგადოებრივი გაერთიანებები, ვინც ამისთვის ემზადება, ვინც ამაზე სერიოზულად მსჯელობს და გარკვეულ გათვლებს აკეთებს. წითელ პლანეტას კი უკვე საკუთარი ჰიმნი აქვს. ოსკარი ფიქრობს, რომ მარსისთვის შექმნილი ჰიმნის ტექსტი მარტივია და მნიშვნელოვან გზავნილებს აცხელებს. გაბედეთ ოცნება, გაბედეთ თქვენი ოცნებებისთვის ბრძოლა. ღერის და იმედი აქვს, რომ ეს კაცობრიობას შთააგონებს. ორიათასოცი წელი შეიძლება ითქვას, რომ მარსის წელია. მაშინ როცა დედამიწა პანდემიის გამო თითქმის პარალიზებულია, ამერიკელი მეცნიერები წითელ პლანეტაზე მნიშვნელოვანი აღმოჩენებისთვის ემზადებიან. ნასა მორიგი ექსპედიციისთვის უკვე თითქმის მზადაა. ამ ზაფხულს მარსის ასათვისებლად ამ საქმეში ახალბედა არაბთა გაერთიანებული საემიროები და ჩინეთიც ემზადება. ეს სტუდია ვაშინგტონია, მე ქართლოს შარაშენძე ვარ. ჩვენი პროექტის ხილვა რეგიონულ მაუწყებელთა პირდაპირ ეთერში ყოველ სამუშაო დღეს შეგიძლიათ. გარდა ამისა, გვეწვიეთ ჩვენს ოფიციალურ ვებგვერდზე www.amerikisman.com. შემოგვიერთით Facebook-ის, Instagram-ისა და Twitter-ის გვერდებზეც. ნახვამდის.